applause. Didn't even get some calls. მოგესალმებით, მეგრეს წარმოგიდგენთ თუ როგორ გადავაბათ catasia სტუდიონ 8 ვიდეო. ამისთვის გამოვიყენებ ჩემ ერთ ინტროს და დაუმთავრებელ ინტროს და ალავ ერთმანეთს. Გაგიც ანუ ვიგებ ნებისმიერ ვიდეოს პირველეს, ანუ პირდაპირ ახერ ჩავადებ, ჯერ უნდა ჩავადოთ აქ, ჩავადებ მერე მეორე ვიდეოს, ანუ აქ შეგვიძლია თქმებით დაადოთ, აი პირველ ვიდეოს იღებ, აღდებთ აქ, მერე ამას შეიძლება გაასწროთ ან გაწიოთ ან გამოწიოთ, ანუ ამით როგორიან დაიწყოს ან რაღაც ერთი, მერე ვაღდებთ ამ ენდერმანის ინტროს და შეიძლება გადამბულია ფაქტიურად. Didn't even get some calls. Yes, I'll show you the other one. Yes, I'll come with you. I'm going to show you the drama. აქ მე ამიჭერდა გაწე კუთხეში ასადმე და შეიძლება ჩართავთ და ვიდეოზე გამოჩნდება ეს წარწერა. ასევე შეგვიძლია დაადოთ მუსიკას, მაგალითად ავიღოთ ჩემი მუსიკებიდან. ამას ასევე ათავსებ აქ და შემდეგ ამას ქვევით ათავსებ აი ასე. აქ შეგვიძლია თქმები დაუწიოთ, მაგალითად ამას გავწევ, აი ჩეთ აქედან ეს ახალი ვერსია გადავწევ და აი ესა აი ეს აი ამას დააჭერთ, აი ერთ ვიდეოს, აი მაგალითად ამას ესე მომიშნავთ და ამას მაგალითად ხმას დაუწევთ და ვაფშე ხმა არ ექნება, თუ საჭიროა. თუ კი დაუწევთ, უფრო ვაფშე ხმა არ ექნება. შეიძლება თამაში მონაკვეთს დაუწიოთ, აი მაგალითად ამ მუსიკაში, აი ესე მომიშნავთ და აი ესე მომიშნავთ, აი ჩეთ და შემდეგ აი ამ ორ ადგილს აი ეს გავაკეთებთ ესე მოუწერი ჩვეულებრივად ვიდეოს ნებისმიერს, აი ახლა შეგვიძლია ესე, მერე ამას ესე მომიშნავ, ან მომიშნავ ცალი საჭირო და აი დავუწევთ ამას ხმას ნებისმიერ ზომის სიღრმეში, შეგვიძლია აი შეგვიძლია წავშაროთ, დავწერთ ესე ჩვეულებრივად, აი შეგვიძლია აი პატარა მონაკვეთი. გვიდათ აი მაგალითად აი აქ გავწიოთ და
ანუ ამაზე რა ხოლმე დაჭერდი რომ მაღაზე მოინიშნოს და მაღაზე ეს მოუწერათ და აი ზუსტად ამ ადგილზე მაღაზე რაიმე ხმა თუ იყო რა რაღაც დაუწიოთ ვაფშე ვერ ამას მიიღო ეს ისე და აი ასე ეს გადაეწევება ერთმანეთს. საფრთხე გადაეწევებული ფაქტორი იყოს. ესე თან საჭირო შეიძლება პირდაპირ მოვნიშნოთ რა ეს რაც ეს ნახეთა. ან ვახა ჩადის ხმა მერე და პატარავდება და მერე იზრდება ჩეოლებრივად. ესე შეიძლება დაწიოთ რა თქმა უნდა. Я знал, что я знал, что я знал, что я там и сошел. Асе, магайте хамас. Так, молчали, заради меня. Амас, там шли. А я се. Акас, молчали. Там вас дайдеба ис схма. Зарадилия. Ай ясе, эха шенахвас поставлит. Ай ясе, моунишнот. Эсе мере шенегатет ай амас продуктен шар. Амас ვიცით აქ რომ აქ როგორ იყინა რომ შევინახოთ, მაგალითად მე სუეჩით ვინახავ ხოლმე. აი ეს სხვადასხვაა MP4HD. კარგი რომ გამოვიდეს მაინც ესე ნერ next. აქ ატეთ სახელს რომელსაც უნდა დაიდოს. აქ სადგინა რომ შევინახოს, ამ შემთხვევაში ფაილში ინახავს ამას თუ მოუნიშნავთ, ამას თუ მოუნიშნავთ გაკეთების შემდეგ დაიწყებს ჩათვლას ვიდეო. შენ ეს თუ ღირათ არ დაარიმასნოთ არ აღმნიშვნელობა. შენ ეღვაჭეთ ფინიშ. ეს ამ სახელი უკვე არის ეკრანზე. ეს ჩაიწერება. და ესე ჩვენი ვიდეო გადაება ჩავთოთ და ესე დავაჩაურებრივად ახათონა ეფექტებიც არის რაც ზუმი შეგიძლიათ ეს გადაწიოთ ესე ცოტა გვერდივლად ან ეკრანი დააპატარაოთ ან ეს ეფექტები გადასვლაზე დაადოთ. გადაბას რაც შეეხებოდა ეს არის. ვარდოთ რომ იყურეთ.